საქართველოსა და სომხეთის საზღვარზე მდინარე დებედაზე ახალი ხიდი აშენდება. საკითხზე რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსა და სომხეთის სამთავრობო დელეგაციას შორის გამართულ შეხვედრაზე ისაუბრეს. აღნიშნული ვიზიტი საქართველოსა და სომხეთის მთავრობებს შორის გაფორმებულ იმ შეთანხმების ფარგლებში შედგა, რომელიც მდინარე დებედაზე ორი ქვეყნის სახელმწიფო სასაზღვრო გამტარ პუნქტზე ახალი ხიდის მშენებლობას ითვალისწინებს. შეხვედრაზე მხარეებმა ხელშეკრულების ეფექტური განხორციელებისთვის საჭირო ღონისძიებებზე იმსჯელეს. განიხილეს შესაბამისი ქვეკომისიის ების ტენდერების შემფასებელი ერთობლივი კომისიების შექმნისა და სხვა პროცედურული საკითხები. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო მასპინძლობდა დელეგაციას სომხეთის რესპუბლიკიდან. დაიწყება აქტივობები, სამშენებლო აქტივობები, რაც საბოლოო ჯამში მოგვცეს საშუალებას, რომ მოსახლეობა გადაადგილდეს თანამედროვე კომფორტული ხიდით ერთი საზღვრიდან მეორეს მიმართულებით.